Rusobaze chamovarda saubari da rusuli sakmis dabralebaze. Me ak mitkhvams da kidev ertkhel gavimeoreb, ro arts erti tkvengani angonia prorusi da ar viqurebt rogorc prorusebs. Magram minda chamovtvalo sakmeebi zogadat romelits chemi azrit aris prorusuli. Es arnishnavs ro adamianebi ak vart prorusulebi. Magram modi chamovtvalot sakmeebi da amis mikhedvit gavarchiot ikneba miukhtet ra ari prorusoba da sinamdvileshi radgas am sheuratqopeli sitqvis ukan. Chemi azrit prorusoba rotsa oponents arelaparakebi araferze da egreve khalkhis tra datsxadeb. Prorusoba rotsa sasamartlo jibeshi gizis da tel zalovan byurokratias tsentralizebulad martav. Ki როცა სრულად უმიზეზოდ იმისთვის რომ თელ საზოგადოებას საზოგადოების ნებისმიერი ქცევა აკონტროლო რეგულირებების და ბიუროკრატიების მეშვეობით რომ უნებართოდ ვერავინ ხელი ვერ გაანძრიოს ესეც პრორუსობაა როცა ის კომუნისტური სისხლის სამართლის პოლიტიკას კიდევ უფრო მეტად ამკაცრებ ესეც პრორუსობაა ისე რომ ამაზე არ ფიქრობ და დისკუსიები არ გაქვს მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევაც პრორუსული ქცევაა. როცა საქმის ნაცვლად სადღეგრძელოებით საუბრობ, რათა ვერავინ ვერ გაიგოს რა ჩაიფიქრე, ესეც პრორუსობაა, რადგან ამითი არანაირ სიტყვაზე არ აგებს საბოლოო ჯამში პასუხს. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პრორუსობა ისაა, როცა მთელი პარლამენტის 90%-ზე მეტს სულ ორი აზრი გააჩნია. და ეს ორი აზრი მოწოდებულია პარტიული იერარქიების მიერ. მომხმარებელთა კანონის მიღებაც ულაპარაკოთ და უკრიტიკოთ პრორუსობაა. იმიტომ რომ ვიღაცამ ასე თქვა, რომ ამას თუ გავაკეთებთ ევროპებში მივიღებთ და ჩვენ ამას ვემორჩილებით, როგორც თავის დროზე რაღაც მითითებებს ვემორჩილებოდით. როცა გონია რომ სულ მარტო იქნები ხელისუფლებაში და არ უშვებ რომ ოდესმე სხვა დაგჭირდეს სათანამშრომლოდ, ესეც პრორუსობაა. და ბოლოს თავარი პრორუსობა მდგომარეობს იმაში, რასაც საქართველოსში პარლამენტების უმეტესობა აკეთებდა, რომ გადაწყვეტილება რეალურად პარლამენტში არ მიიღება და სხვაგან მიიღება. პარლამენტში კიდე მისი გაფორმება ხდება. აი ამდენი პრორუსული ჩასაქმე ჩამოთვალე, რომელიც მხოლოდ ხელისუფლების კრიტიკა არ არის, წინა ხელისუფლების კრიტიკაც არის. და მიუხედავად იმისა, რომ ნართლამჯერა, რომ ამ დარბაზში პრორუსები არ ვზივართ, ეს ქვეყანაც გვიყვარს, რუსებიცაც ვიცნობთ ასე თუ ისე. ბოლო 30 წელია პრორუსული საქმეების კასკადი გვაქვს. ბოლო ორი ხელისუფლების დროს პრორუსული ქმედებების კასკადი გვაქვს, რაც მე ჩამოთვალე, ორივე ხელისუფლებას აერთიანებს. წინა ხელისუფლებაო, სწორად აღნიშნა ბატონმა ირაკლიმ და დღევანდელ ხელისუფლებასაც. და ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ არ გონიხართ პრორუსები. რაღაცა სხვაშია საქმე. და ეს სხვა არის პარტიული იერარქია, რომელიც თქვენ გაქვთ. და მე ვიუსურებდი ქართველ ხალხს, რომ ეს ორი პარტია გაქრეს, აღარ არსებობდეს. და თქვენ სხვანაირად მოხდეთ საქართველოს პარლამენტში, რომ სხვანაირად ქცევის და მოქმედების საშუალება ქონდეთ, იმიტომ რომ ხო ფაქტია, რომ ეს ორი პარტია გვახჩობს და ნორმალურ ადამიანებს პერმანენტულად პრორუსულ საქმეებს გვაკეთებინებს. მადლობა ყურადღებისთვის.